ტალღის საინფორმაციო სამსახური წარმოგიდგენთ კურსორ სტუდიაში სოფოკორ დავამუშავს. Ფოთში დღეს სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელია იმყოფებოდა. Მან სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ორი საწარმო დაათვალიერა. Ფოთში დღეს სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელია იმყოფებოდა. Მინისტრმა სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორ ლევან შორნიასთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ქალაქში თევზის გადამამუშავებელი ქარხნები, აისბერგი 2 და შავი ზღვის პროდუქტები დაათვალიერა. Როგორც დღეს გახდა ცნობილი, ორივე საწარმომ გადაიარაღება სახელმწიფო პროგრამების დახმარებით შეძლეს. პროექტში ხაზი უნდა გაესვას, რომ ჩვენი პროექტები გრძელდება ხელშეწყობის სამ შემთხვევაში. Დღეს მოვინახულეთ ორი საწარმო. პირველ შემთხვევაში პრაქტიკულად გაასამაგეს მათი წარმატება, მეორე შემთხვევაში გააორმაგეს და ისარგებლეს შეღავათიანი აგროგეტი საერთო ჯამში მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების და ბუნებრივია ჩვენ ვფიქრობთ ამ დარგის კიდევ უფრო ხელშეწყობას, იმიტომ რომ საქართველოს აქვს მნიშვნელოვანი პოტენციალი და აქვს შანსი იყოს რეგიონში სერიოზული მოთამაშე და ჩვენ ამ მიმართულებით მნიშვნელოვან პოლიტიკას გავატარებთ. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ეს ქარხნები ფაქტიურად ჯერ ISO სერტიფიკატის ისენი არ აქვს მიღებული, მაგრამ ევრო სტანდარტებშია გაკეთებული და ელოდებიან ახლა კომისიას იმას შეიტანებენ და მივლენ იმ დასმამდე, რომ იმამდე რომ აიღონ სერტიფიკატი ISO სერტიფიკატის. ეს რას ნიშნავს? იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ამ პროდუქციას არამარტო ადგილობრივ ბაზარზე გავყიდით, ამ პროდუქციას გავიტანთ გარე, ანუ იმპორტზე გავიტანთ და შემოსავალიც სახელმწიფოს ბიუჯეტშიც და თვითონ იმ მოსახლეობაში, რომლებიც აქ არის დასაქმებული, იმათან იქნება იმით. სოფლის მეურნეობის მინისტრის ინფორმაციით საწარმოებში 200-მდე ადამიანია დასაქმებული. კავშირის რეწვის ყოველ სეზონზე ფოთლები თევზის უსიამოვნო სუნს უჩივიან. მოსახლეობა საკითხი დაინტერესებას ადგილობრივ ხელისუფლებას სთხოვს. ქალაქში უსიამოვნო სუნი თევზის გადამამუშავებელი ქარხნებიდან ვრცელდება. პრობლემა ფოთში რამდენიმე წელია დგას და მოსახლეობის განცხადებით ხელისუფლების ცვლილების მიუხედავად მისი მოგვარება ვერ ხერხდება. ადგილობრივები ამბობენ, რომ უსიამოვნო სუნი მათ დისკომფორტს უქმნიდა. ფოთის მუნიციპალიტეტს დროული რეაგირებისაკენ მოუწოდებენ. თევზის სუნი, რა თქმა უნდა, ყველა ნორმალურ ადამიანს შეაწუხებს. და თუ ფილტრებს დააყენებენ და გაიფილტრება, თავიანთ ბიზნესი მომგებიან იქნება და ხალხიც არ შეწუხდება. მაგრამ ეს ხარჯებთან არის დაკავშირებული და ალბათ იმიტომ, რომ წლების მანძილზე ეს პრობლემა გრძელდება. რას ითხოვთ? ვითხოვთ, რომ არ იყოს სუნი ქალაქში. გვაწუხებს ძალიან სუნი. ხო, და უნდა მიმართოთ მთავრობას, მაგრამ ხალხმა ყველამ უნდა ადგეს და ყველამ უნდა უთხრას, რა თქმა უნდა, ახლა ერთი და ორი კაცი ამას არ შველის. ყოველ წელს არის თუ შეგადაშენება? არა, ყოველ წელს არის. ყოველ წელს არის სეზონზე. თევზის სეზონზე. პორჩი ვართ და ვერ ჩვენ ვერ ვაღებთ ფანჯრებს, როცა ესეთი მდგომარეობა და ესეთი სუნია. სუნი როა ეს არა, სინამდვილეში კარგი უნდა იყოს სუნი, ჩვეულებრივი და გასუფთავებული უნდა იყოს ჰაერი. Очень воняет в городе. Вот когда там что-то хамсой вот этой вот вонючей воняет. თევზის სუნი ბებია მთელ ქალაქში ტრიალებს. ეს უნდა ეიგზალოს უნდა თევზის სუნი. Тора халқи дейхчва касо дейхчва халқи мокта халқи აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ჩვენ სატელევიზიო კომენტარის გაკეთება ფოთში თევზის გადამამუშავებელი ქარხნის დათვალიერების შემდეგ სოფლის მეურნეობის მინისტრს ვთხოვეთ. არსებობს თანამედროვე საშუალებები და ალბათ შეიძლება მიმართულებით ამ პრობლემის მოგვარება. მე დარწმუნებული ვარ, თუმცა დეტალებს არ ვიცნობ, საცხოვრებლად ვერაფერს ვერ გეტყვით. ქალაქში თევზის გადამუშავებას 4 საწარმო ახორციელებს. ფოთში ეკოლოგიის სამსახური, რომელიც მათ რაიმე სახის სანქციებს დააკისრებს, არ არსებობს. კურსორი მზად არის თევზის გადამამუშავებელი ქარხნების წარმომადგენლებისგან მოისმინოს არგუმენტები, თუ რატომ ვრცელდება ყოველ სეზონზე ქალაქში თევზის უსიამოვნო სუნი. განვაგრძობთ გამოშვებას. ფოთში ვიზიტად მყოფმა სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორმა მიმდინარე წელი შეაჯამა და ფოთში განხორციელებულ მნიშვნელოვან პროექტებსა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. მთავარი წყალმომარაგების იმეთი გაკეთდა სერიოზული პროექტი, ეს არ არის საკმარისი. ფოთში სერიოზული პრობლემა, ეს არის ინფრასტრუქტურული პრობლემა, ანუ კანალიზაციების და ენერგიის პრობლემა და ხოლმე თავრობაში განიხილება ეს საკითხი და აუცილებლად რო ქალაქმა განვითარება მიიღოს ეს ინფრასტრუქტურული პროექტი თუ არ განხორციელდა, ну, საკმაოდ ისეთი ის იქნება რთული ვითარება, ანუ თუ ინფრასტრუქტურა არ არის მოწესრიგებული, რა თქმა უნდა, ამას წინსვლა არ იქნება, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ნორმალურად იქნება. ფოთის თეატრი პრემიერისთვის ემზადება დასიხვალ მაყურებელს კალიგულას წარუდგენს.
ფოთის თეატრმა ახალ სპექტაკლზე მუშაობა დაასრულა. კალიგულა ასეკვია სპექტაკლს, რომლის პრემიერა ხვალშედგება. ალბერ კამიუს ტექსტის გამოყენებით პიესის ავტორები პაატა ციკოლია და ოთარ ქათამაძე არიან. სპექტაკლის რეჟისორი ასევე პაატა ციკოლია. ეს ფოთის თეატრში მისი რიგით მეორე ნამუშევარია. აქ ალბათ უფრო იმაზეა, რომ ამ ცხოვრებას აზრს უკარგავს არასწორი შეხედულებები სამყაროზე და რაღაც რაღაცეებზე. არის ისტორია ერთი, რომელშიც დედა მოდის და სამი წლის უნახავ შვილს ნახულობს, რძალი ფეხმძიმედ ყავს, ანუ ვაჟი შვილს ნახულობს, რძალი ყავს ფეხმძიმედ, ფეხმძიმების ამბავს გაიგებს და მოვას ანახავად სამი წლის მერე. ერთი ესეთი ისტორიაა. არის ერთი ისტორია, სადაც ქალიშვილის ფეხმძიმობას იგებს მამა, ის სხვა ისტორიაა. და არის კიდევ ერთი ისტორია, რომელშიც აღწერილია რაღაც პატარა ბიჭის ამბავი, რუანდელი აფრიკელი ბიჭის ამბავი, რომელიც სადღაც შესვლას ცდილობს რატომღაც. სპექტაკლის კომპოზიტორი თენგიზ ნოზაძე, ხოლო მხატვარი ქეთი ნადიბაიძეა. რეჟისორი პაატა ციკოლია, ძალიან კარგი რეჟისორი. დამიკავშირდა და ანუ შევხვდით, მომიყვა ამ პიესის იდეა, დრამატურგია. შემდეგ ჩამოვედი ფოთში და 10 დღე ვიმუშავეთ ინტენსიურად, ანუ შეიქმნა რამოდენიმე საუნდტრეკი. მოისმენთ სპექტაკლს. სპექტაკლ კალიგულაში სულ 10 მსახიობია დაკავებული, ისინი აქტიურ მზადებას გადიან. კარტ პიესა არის კალიგულას მიხედვით, მე ვთამაშობ ქოროს. აქედან გამომდინარე ძალიან საინტერესო როლია, მე ვფიქრობ. სხვადასხვა სახეებია სპექტაკლში. იმედია მაყურებელს მოეწონება, იქიდან გამომდინარე, რომ სხვადასხვა სულ სხვა სტილით არის სპექტაკლი დადგმული. ძალიან საინტერესოა და ველით მაყურებელს გელოდებით. ფოთის თეატრში ხვალ საპრემიერო ჩვენება 19 საათზე დაიწყება. მესამე საჯარო სკოლის მოსწავლეებმა დღეს საქველმოქმედო აქცია მოაწყვეს. დაწყებითი კლასის მოსწავლეები მას სისტემატიურად მართავენ. მესამე საჯარო სკოლის მეორე კლასის მოსწავლეებმა დღეს საგამოფენო დარბაზში თავიანთი ნამუშევრები წარმოადგინეს. იქ მისულ დამთვალიერებელს საშუალება ჰქონდა ნამუშევრები შეეძინა. შემოსული თანხა კი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დღის ცენტრს გადაეცემა. კლას ნატო ნარჩომაშვილი ხელმძღვანელობს. ჩვენ დღევანდელი აქციის მიზანი გახდათ თანხის გადაცემა უნო შეზღუდულ ბავშვებს. ეს თანხა შეგროვდა რა თქმა უნდა იმ ნივთების გაყიდვით, რომლებიც ბავშვმა თავისი ხელით დაამზადეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ არამხოლოდ ჩემმა პატარებმა უნდა გამოიჩინა უყურადღება და სითბო მათ მიმართ, არამედ სხვა სტრუქტურებმაც. ჩვენ ამ ნამუშევარს გავყიდით და მოცემული თანხი დავახმარებით უნო შეზღუდულ ბავშვებს. გავაკეთეთ, ნახატების დავხატეთ. მესამე კლასის მოსწავლეები მსგავსი საქველმოქმედო აქციების მოწყობას სამომავლოდაც გეგმავენ. ჭადრაკისა და შაშის სკოლაში დღეს საახალწლო ფესტივალი დაიწყო. მასში მოჭადრაკეები აქტიურად ჩაერთვნენ. დაჯილდოვება საზეიმო ვითარებაში 28 დეკემბერს შედგება, იგი კულტურის სახლში 16 საათზე დაიწყება. ჭადრაკში საახალწლო ფესტივალი დაიწყო. შეჯიბრი დღეს საზეიმო ვითარებაში გაიხსნა. მას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეჯიბრში სულ 130 სხვადასხვა ასაკის მოჭადრაკე ასპარეზობს. ტურნირი შვეიცარიული სისტემით 7 ტურად გაიმართება. დღეს დავიწყეთ ტრადიციული საახალწლო საჭადრაკო ფესტივალი, რომელსაც ჩვენ ყოველ წელს ვატარებთ წლის ბოლოს. ეს გახლავთ ერთგვარად შემაჯამებელი ღონისძიება ჩვენი სკოლის. გულოცავ ჭადრაკის სკოლას უკვე ტრადიციად ქცეული საზამთრო ტურნირის დაწყებას და ძალიან დიდი სიხარული მითა გამოთქვა, რომ ამდენი ბავშვი არის ჩვენ ქალაქში ჩაბმული შახმატის სექციებში, რაც დადებითად მოქმედებს მათ აღზრდაზე და მათში ლოგიკური აზროვნების ჩამოყალიბებას. ეს დაიწყოთ საახალწლო ტურნირი და იმედი მაქვს, რომ წარმატებას შეახცევ. სულ ჩატარდება 7 ტური და ვაპირებ გავიდე საპრიზო ადგილზე. გამარჯვებულები 28 დეკემბერს საზეიმო ვითარებაში დაჯილდოვდებიან. სწორედ ამ დღეს კულტურის სახლში წლის საუკეთესო მოჭადრაკეები სხვადასხვა ნომინაციებში გამოვლინდებიან.
რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტს. საქართველოს მოსახლეობის დამოკიდებულება ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციასა და აშშ-თან ურთიერთობაზე უარყოფითია. ამის შესახებ ევრაზიული ინსტიტუტის კვლევაში ენათქვამი. გამოკითხულთა უმრავლესობა ნატოს სამხედრო ბაზების განთავსებასა და ქართული ჯარების ავღანეთის სამშვიდობო მისიაში მონაწილეობას უარყოფითად აფასებს და მიაჩნიათ, რომ იმ შემთხვევაში საქართველო ევროატლანტიკურ კურსს განაგრძობს. ეს რუსეთთან ურთიერთობაზე უარყოფითად აისახება. ძირითადი იყო, რომ ნატოს სამხედრო ბაზების განთავსებას თუ დაეთანხმებით, ამაზე არის უარყოფითი პასუხი უმეტესობა. ამერიკა მეგობარია, მტერია თუ უბრალოდ სახელმწიფო, რომელიც თავის ინტერესებს ახორციელებს, ხმა უმეტესობამ აშკარად მისცა, რომ სახელმწიფო, რომელიც მხოლოდ თავის ინტერესებს ახორციელებს. შემდეგ, ნუ აი სამხედრო ოპერაციებში მონაწილეობა უარყოფითად საქართველოს ჯარების. კურსორი დღეს ამით დასრულებულია. მეცხრე ტალღის საინფორმაციო სამსახური ხვალამდე გემშვიდობებათ, ნახვამდის.